1920 წლის 20 ივნის სოფელ ანაგაში ქართველი მომღერალი ტენორი სახალხო მოლექსე მასწავლებელი ქართველთა მიერ საქართველოს ხმად აღიარებული საქართველოს სახალხო არტისტი ჰამლეტ გონაშვილი დაიბადა. Თავიდან ბიოლოგიას სწავლობდა, მუშაობდა თბილისის ტურისტულ ბიუროში გარკვეული პერიოდის განმავლობაში და მისთვის სასიამოვნო საქმეს მიჰყო ხელი. Შემდეგ უკვე თეატრალურში სწავლობდა, ეს პერიოდი საკმაოდ საინტერესოა მისთვის, როცა ერთხელ ინსტიტუტის სცენაზე სიმღერით გამოვიდა, მისმა რექტორმა Михаил Квеселава მას ურჩია რომ სიმღერისთვის ძალიან სერიოზულად მიეხედა და ასეც მოხდა 25 წლის ასაკში უკვე საქართველოს სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის სოლისტი იყო. 1969 წლიდან ანსამბლ რუსთავში გადავიდა და 16 წლის განმავლობაში ის ამ ანსამბლის სოლისტი გახდა. მეტიც, თვითონ რუსთავის რეპერტუარის დიდი ნაწილი სწორედ ჰამლეტ გონაშვილზე იყო აწყობილი და მორგებული. Ერთნაირი წარმატებით ასრულებდა როგორც ქართლ, კახურ, ისე მეგრულ და აფხაზურ სიმღერებს, იმერულ, გურულ საგალობლებს, თავარ პარტიას, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ქართველ კომპოზიტორთა ნაწარმოებებს. ჰამლეტის განსაკუთრებულობა, როგორც მუსიკოლოგები აღნიშნავენ, იყო მისთვის დამახასიათებელი რბილი ტემბრის ხმა, ვირტუოზული საშემსრულებლო ტექნიკა და, რა თქმა უნდა, დახვეწილი გემოვნება, ბგერი სიმსუბუქე და მკაფიოება. Artistul გარეგნობით სიმღერის დახვეწილი მანერითა და თავდაჭერილობით აღტაცებაში მოყავდა არამხოლოდ ქართველი, არამედ უცხოელი მსმენელებიც და ძალიან ხშირად ის, როდესაც საქართველოში ცნობილი ადამიანები ჩამოდიოდნენ სამოგზაუროდ, მათვის ხშირად ასრულებდა. Მაგალითად, ცნობილი ფაქტია, რომ პარიზში მრავალჟამიერი სამჯერ ამღერეს. ანსამბლ რუსთავთან ერთად თითქმის მთელი მსოფლიო მოიარა და თავისი სიმღერით გულგრილი არავინ დაუტოვებია, რა თქმა უნდა, და ახლაც ასეა, როცა მისი ხმა ისვის, მათ შორის პროფესიონალი მუსიკოსებიც. გონაშვილის რეპერტუარიდან გამორჩეულია, რა თქმა უნდა, თუ ასე ტურფა იყავი, ოროველა, წინწყარო, წმინდაო ღმერთო, გაფრინდი შავო მერცხალო, დაიგვიანე. Ჰამლეტ გონაშვილი დაიღუპა ტრაგიკულად, როდესაც მშობლიურ სოფელ ანაგაში დედისა ნახავად იყო ჩასული. თავდაპირველად საბურთალოს სასაფლაოზე დაკრძალეს, თუმცა 2001 წელს ის დიდუბის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში გადაასვენეს და აი ამას კიდევ ერთხელ ცოტა ხანი მოუსმინეთ. საქართველოს ხმა, წოდებული ჰამლეტ გონაშვილი. Ისე რომ მეკითხები, არა მარტო ხმით, აი სახით, აი გამომეტყველებითაც ინტელიგენტია. ჩანს, რომ აი რას ხო, აი რას მღერის, სახითაც მღერის, თვალებითაც მღერის. უდიდესი მომერალი იყო, უდიდესი.